ჩვენ სამყაროს, რომელშიც ცხოვრობთ, ვაკვირდებით. ვცდილობთ, რომ ის უკეთ შევისწავლოთ და მის მშვენიერ მრავალფეროვნებას სულ რაღაც რამდენიმე ათეული წელია, რაც ოდნავ უფრო ახლოდან ხედავთ. ეს იმიტომ, რომ ჩვენი ტექნოლოგიები ამის საშუალებას გვაძლევს. მოკლედ, კოსმოსი, რისი ნაწილიც ჩვენც ვართ, არის უზომოდ მშვენიერი და ამავდროულად საოცრად გიგანტური. მინდა ხაზი გავუსვა კოსმოსის სიდიდეს, რადგან ეს უკეთ დაგვეხმარება გავიგოთ ამ გიგანტური სპექტაკლის გენიალურობა. ჩვენ, ადამიანები, დისტანციებს აღვიქვამთ ძირითადად ლოკალურ დონეზე, თუმცა შეიძლება ზოგიერთი ადამიანისთვის რთული იყოს კოსმოსის სხეულებს შორის დისტანციის გააზრება. ანუ გულისხმობ იმას, რომ ჩვენთვის, მაგალითად ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში მოგზაურობისთვის, საჭიროა, რომ გავიაროთ და დავფაროთ ის დისტანცია, რაც ამ ორ ქვეყანას აშორებს ერთმანეთისგან. მაგალითად, ავიღოთ 5000 კილომეტრი პირობითად და ჩვენი გადმოსახედიდან ეს 5000 კილომეტრი არც ისე ცოტა არის, თუმცა საერთოდ 1 მილიმეტრიც კი არ არის კოსმოსისთვის, რადგან კოსმოსის სიდიდე არის ჩვენთვის წარმოუდგენლად დიდი. მინდა, რომ ერთ რამეს დავუკვირდეთ. ჩვენ ადამიანებმა იმისათვის, რომ უკეთ გავიგოთ და მარტივად გამოვთვალოთ დისტანციები, ამისათვის შევიმუშავეთ საზომი ერთეულები. 1 სანტიმეტრი, 1 მეტრი, 1 კილომეტრი და ძირითადად დედამიწაზე სხვა საზომი ერთეული არ გჭირდება დისტანციებს, რაც შეეხება. თუმცა კოსმოსი იმდენად დიდია და მანძილი, მაგალითად, 1 ვარსკვლავიდან მეორე სხვა ვარსკვლავამდე იმდენად გრძელია, რომ ჩვენ, რომ ეს მანძილი მეტრებში გადავიანგარიშოთ, ავდივართ ძალიან დიდ რიცხვებზე. და აქ დიდში გულისხმობ ტრილიონზე გაცილებით მეტრიცხვზე. და ეს ყველაზე უახლოესი მეზობელი ვარსკვლავის დისტანციის მაგალითზე. ხოლო წარმოიდგინეთ საკმაოდ შორს მყოფი ვარსკვლავის დისტანცია, რომ კილომეტრებში ან მეტრებში დავიანგარიშოთ, უბრალოდ არაპრაქტიკული, ასევე რთულად დასამახსოვრებელი და არანორმალურად დიდი რიცხვები გამოგვდის. მოდი მაგალითისთვის ავიღოთ ჩვენი უახლოესი მეზობელი ვარსკვლავი, პროქსიმა კენტავრი. ის დედამიწიდან კილომეტრებში, რომ ვთქვათ, არის 40,170,261,565,515 კილომეტრში, რაც საკმაოდ არანორმალურად შორი მანძილია ჩვენთვის. და ალბათ დამეთანხმებით, რომ კილომეტრებში კოსმოსის შორ მანძილზე მყოფი სხეულების გაზომვას არ აქვს აზრი. ამიტომ ასტროფიზიკოსებმა მოიფიქრეს უფრო მარტივი და უფრო ლოგიკური ვერსია კოსმოსის სხეულების დისტანციების გასაზომად. ეს მარტივი მეთოდი კი არის სინათლის წელი. დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი თქვენგანი ამ ეპიზოდს ელოდებოდა და მაქსიმალურად ვეცდები, რომ ეს თემა ბოლომდე ამოვწუროთ, რადგან მე სავსებით მესმის, რომ შეიძლება თავიდან სინათლის წელი მოგეჩვენოთ როგორც ფიზიკის ურთულესი ფორმულირება ან განტოლება, რომელიც გაურკვევლად ჟღერს, თუმცა მენდეთ საერთოდ არ არის გაურკვეველი. პირიქით, როდესაც სინათლის წელი ვიცით, რასაც ნიშნავს, შემდეგ სამყაროს უზარმაზარ ტერიტორიას უფრო უკეთ ვაცნობიერებთ. ეს არის კოსმოსწავლე ეპიზოდი 47 და ამ ეპიზოდში ჩვენ სინათლის წლის მნიშვნელობას შევიცნობთ. მე-19 საუკუნის ბოლოს ასტრონომები და ზოგადად ადამიანები უკვე ნელ-ნელა აცნობიერებდნენ, რომ სამყარო, რომელშიც ცხოვრობთ, იყო უზარმაზარი. და უკვე მათთვის პირდაპირ ნათელი იყო, რომ ის ვარსკვლავები, რომლებსაც ცაში ღამით ხედავდნენ, იმყოფებოდნენ იმდენად შორს, რომ მათ უკეთ გასაგებად საჭირო იყო ახალი საზომი ერთეულის შემუშავება, რომელიც ზუსტად და მარტივად გაგვაგებინებდა დისტანციებს კოსმოსში. პირდაპირ გეტყვით, რომ კოსმოსის დისტანციების გასაგებად აუცილებელია ვიცოდეთ და წარმოვიდგინოთ გონებაში, რომ კოსმოსი არის სივრცე და დრო. ამ სივრცეში კი განლაგებულია სხეულები, ან ვარსკვლავები, პლანეტები, ასტეროიდები, რომლებიც იმყოფებიან სივრცის და დროის სხვადასხვა ნაწილში. ეხლავე გავიგებთ, რასაც გულისხმობ. დავიწყოთ სულ ყველაზე მარტივი მაგალითით.
დედამიწაზე დაცემული მზის სხივები, ანუ ეს სინათლე და სითბო, პირდაპირ ეს არ ეცემა მომენტალურად. რა თქმა უნდა, სინათლეც მოგზაურობს და მზისგან წამოსული სინათლე დედამიწაზე 8 წუთში აღწევს. შეგახსენებთ, რომ ჩვენგან მზე არის 150 მილიონ კილომეტრში. აქ კი უნდა ვახსენოთ ამ სამყაროში ყველაზე სწრაფი რამ, რაც არის სინათლის სიჩქარე. დიახ, სინათლე მოგზაურობს ყველაზე სწრაფად და ჩვენ დაახლოებით ვიცით მისი სიჩქარეც. სინათლის სიჩქარე არის 299 მილიონ 792,458 მეტრი ერთ წამში. ნუ კარგი, მოდი კილომეტრებში ვთქვათ. სინათლის სხივი ერთ წამში 300,000 კილომეტრს ფარავს. წარმოიდგინეთ, რა არანორმალურად სწრაფად მოგზაურობს. და აი ზუსტად ეხლა მინდა გაგახსენოთ სულ პირველად რაც გითხარით, რომ კოსმოსი არის უზარმაზარი. ანუ სინათლისთვისაც, რომელიც არანორმალურად სწრაფი სიჩქარით მოგზაურობს, მისთვისაც კი მზიდან რომ ჩვენამდე მოაღწიოს, ჭირდება 8 წუთი. და რაც უფრო გავზრდით მანძილს ჩვენსა და მზეს შორის, მით უფრო გაიზრდება ის დროც, რასაც სინათლე ანდომებს, რომ ჩვენამდე მოაღწიოს. ანუ მაგალითად, დედამიწა რომ ავიღოთ და მარსის ადგილას ოდნა უფრო შორს გავწიოთ მზისგან, ეხლა უკვე მზის სხივი ჩვენამდე მოსაღწევად არა 8 წუთს, არამედ 12 წუთს მოანდომებს და ეს დრო შესაბამისად იზრდება იმ სხეულებისთვის, რომლებიც მზისგან უფრო შორს არიან. ანუ თუ მზის სხივი დედამიწაზე 8 წუთში აღწევს, ჩვენ რომ მაგალითად ნეპტუნზე ვცხოვრობდეთ, მზის სხივი ჩვენამდე 4 საათში და 9 წუთში მოაღწევდა. ეს იმიტომ, რომ მზიდან ნეპტუნი არის 4.5 მილიარდ კილომეტრში და ეს დისტანცია იმდენად გრძელია, რომ მზისგან წამოსული სინათლე გაივლის დედამიწას, მარსს, იუპიტერს, სატურნს, ურანს და მიაღწევს ნეპტუნამდე. ამას კი 4 საათს და 9 წუთს მოანდომებს. თუმცა მოდი დავუბრუნდეთ დედამიწას. ესე იგი, მზის სინათლე დედამიწამდე მოსაღწევად 8 წუთს ანდომებს. ანუ ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მზეს ვხედავთ ისეც, როგორც ის იყო 8 წუთის წინ. და აი აქ მინდა რომ კარგად დაუკვირდეთ ამ საკითხს. ჩვენ რომ მზეს ვხედავთ, მას ვუყურებთ სულ ოდნავ წარსულში, 8 წუთის დაგვიანებით. და მაგალითისთვის დავუშვათ, რომ მზემ უცებ გადაწყვიტა რომ ჩაქრეს. ის ჩაქრება, თუმცა ჩვენ დედამიწაზე ამას 8 წუთში დავინახავთ, რადგან ჩვენ ჯერ ისევ იმ მზეს ვუყურებთ, რომელიც ანთებული იყო 8 წუთის წინ. გავა 8 წუთი და დავინახავთ რომ ჩაქრა. აი აქ კი მინდა გაგახსენოთ კიდევ ერთი ფრაზა, რომელსაც მე საკმაოდ ხშირად გეუბნებოდით. როდესაც ჩვენ ღამით ცაზე ვარსკვლავებს ვაკვირდებით, ამავდროულად ვიყურებით წარსულში. ოღონდ ამ შემთხვევაში ეს ვარსკვლავები ჩვენგან იმდენად შორს იმყოფებიან, რომ მათ სინათლეს ჩვენამდე მოსაღწევად არა 8 წუთი, არამედ წლები სჭირდებათ. რაც უფრო შორს არის ვარსკვლავი, ან გალაქტიკა, ან ნებისმიერი რამ, რასაც ცაში დავინახავთ, მით უფრო იზრდება ის დრო, რასაც მისი სინათლე გაივლის ჩვენამდე მოსაღწევად. და დიახ, აქ კიდევ ერთ რამეს გეტყვით. ცაში ვარსკვლავები, რომელიც თითქოს და გგონია რომ ყველა ერთნაირია და ერთნაირად კაშკაშებენ, ეს რეალურად ესე არ არის. ვარსკვლავები, რომლებსაც ვხედავთ, ყველა მათგანი არიან სხვადასხვა დისტანციებზე. ზოგიერთი არის 100 სინათლის წლით დაშორებული, ზოგიც კი 3000 სინათლის წლით დაშორებული. და ამიტომ ჩვენ ამ ვარსკვლავს, როდესაც ვაკვირდებით და როცა ვხედავთ, რომ ის კაშკაშებს, მას ვუყურებთ მის წარსულში. ანუ ისეც ვხედავთ, როგორც ის იყო 100 წლის წინ. რადგან სინათლის სხივები, რომელიც ამ ვარსკვლავიდან დაიძრნენ და ჩვენკენ წამოვიდნენ, იმოგზაურეს და 100 წლიანი მოგზაურობის შემდეგ ჩვენამდე მოაღწიეს.
და ჩვენც ხედავთ რომ ისევ კაშკაშებს, თუმცა გავიმეორებ რომ მას ხედავთ ისეც როგორც იყო 100 წლის წინ და შეიძლება ამ მომენტში ეს ვარსკვლავი საერთოდ ჩაქრა ან საერთოდ სხვა ვარსკვლავს შეეჯახა ან აფეთქდა, თუმცა ამას ჩვენ გავიგებთ და დავინახავთ 100 წლის შემდეგ, როდესაც მისი სინათლე ხელახლა მოაღწევს ჩვენამდე. Да, ეს არ გეგონოთ რომ მარტო ჩვენი მხრიდან მოქმედებს და მხოლოდ ჩვენ ხედავთ ვარსკვლავებს ისეთებს, როგორებიც იყვნენ წარსულში. მაგალითად ავიღოთ ვარსკვლავი სირიუსი, რომელიც ჩვენგან 8 სინათლის წლის დაშორებით მდებარეობს. უცხო პლანეტელები ჩვენ რომ გვაკვირდებოდნენ ვარსკვლავი სირიუსიდან, ისინი ჩვენს დედამიწას დაინახავდნენ ისეც, როგორც იყო 8 წლის წინ. ანუ 2014 წლის დედამიწას დაინახავდნენ. მოკლედ, სინათლის წლის გამოყენება ჩვენ გვიმარტივებს კოსმოსის დისტანციების გაგებას და ასევე გადაანგარიშებას და მის შესწავლას. ჩვენ რომ ეს არ გწოდნოდა და მაგალითისთვის ისევ კილომეტრებში გაგვეზომა კოსმოსის დისტანციები, მივიღებდით არეულ უზარმაზარ რიცხვებს, რომლის ანგარიშიც და დამახსოვრებაც იქნებოდა ასმაგად უფრო რთული და გაუგებარი და მაინც მინდა რომ უფრო უკეთ გავიგოთ თუ რასაც გულისხმობ გაუგებარში. აქამდე ყველა მაგალითი რაც მოვიყვანე იყო ვარსკვლავებზე, თუმცა მოდი ავიღოთ გალაქტიკა და აქაც მაგალითისთვის ავიღოთ ჩვენი ყველაზე ახლო მეზობელი გალაქტიკა ანდრომედა. კოსმოსის სიდიდე თუ ჯერ ვერ შეამჩნიეთ, მაშინ ახლა ანდრომედას გალაქტიკის მაგალითზე აუცილებლად გაიგებთ თუ რამდენად უზარმაზარია ეს სამყარო. ანდრომედას გალაქტიკა ჩვენგან არის 2.5 მილიონი სინათლის წლის დაშორებით. და დიახ, მას როდესაც ვუყურებთ ტელესკოპებით, მას ვხედავთ ისეთს, როგორც იყო 2.5 მილიონი წლის წინ. და რა თქმა უნდა, ისინიც იქიდან ჩვენ გვიყურებენ 2.5 მილიონი წლის წინ, როგორებიც ვიყავით. ანუ ჩვენ ნაღდად ვერ დაგვინახავენ, თუმცა მართლა რომ ვინმე გვაკვირდებოდეს ანდრომედას გალაქტიკიდან, სავარაუდოდ დედამიწას დაინახავდნენ ისეთს, როგორც იყო 2.5 მილიონი წლის წინ. ანუ ეს ის პერიოდია, როდესაც დედამიწაზე დინოზავრები და მამონტები ცხოვრობდნენ. ესე იგი, სინათლის სხივი, რომელიც ანდრომედადან წამოვიდა 300.000 კილომეტრი წამში სიჩქარით მოქროდა, იმოგზაურა მთელი გზა, მოდიოდა და ამ გრძელი დისტანციის გავლას 2.5 მილიონი წელი მოანდომა. აი ეს არის სინათლის წელი. და მაინც თუ არსებობს ვინმე, ვისაც ურჩევნია რომ ეს ყველაფერი კილომეტრებში იანგარიშოს, გეტყვით რომ ანდრომედას გალაქტიკა ჩვენგან კილომეტრებში არის 23 კვინტილიონ 651 კვადრილიონ 826 ტრილიონ 181 მილიარდ 450 მილიონ 100.000 კილომეტრში. და ეს ჩემს ცხოვრებაში ყველაზე რთულად სათქმელი რიცხვი იყო ნამდვილად. იმედია ეხლა ხვდებით თუ რატომ არის არალოგიკური კილომეტრებით კოსმოსის გაზომვა და სინათლის წლით კოსმოსის დისტანციების გაზომვა ჩვენთვის გაცილებით აადვილებს გადაანგარიშებასაც და ასევე გაგებას ამ დისტანციისა. კიდევ ერთი რამ, რაც მინდა გითხრათ, არის ზოგადად როგორ ვახერხებთ რომ ვზომავთ ამ ხელა დისტანციებს. ალბათ გაგიჩნდებოდათ კითხვა, ვინ და როგორ დაადგინა რომ აი ანდრომედა მაგალითად ჩვენგან 2.5 მილიონი სინათლის წლით არის დაშორებული. და საკმაოდ ლოგიკურია ამის კითხვაც. ამას კი ვადგენთ სინათლის სიკაშკაშის სიხშირით. თანამედროვე ასტრონომიაში უკვე ბევრი მეთოდი დაინერგა, რომლებიც ზუსტად ზომავს კოსმოსის სხეულებს შორის დისტანციებს. თუმცა თითქმის ყველა მათგანი მათემატიკურად გამოითვლება. ერთ-ერთია ტრიგონომეტრიული ფუნქცია, თუმცა ეს მეთოდი გარკვეული დისტანციის შემდეგ არაეფექტურია, ანუ მხოლოდ ახლ ვარსკვლავებზე გამოიყენება. ზოგადად კი ვარსკვლავის სიკაშკაშე ასრულებს უდიდეს როლს დისტანციის გასაზომად. ჩვენ ვარსკვლავის სიკაშკაშით და მისი დაკვირვებით შეგვიძლია ბევრი რამე გავიგოთ მის შესახებ. სამყარო რაღაცნაირად თვითონ გამოდის დროის მანქანა
მოდი ავიღოთ ნებისმიერი ძლიერი ტელესკოპი და გავიხედოთ მასში. რაც უფრო შორს გავიხედავთ, ანუ რაც უფრო შორს მყოფ გალაქტიკას დავინახავთ, მით უფრო შორეულ წარსულში ვიყურებით. აი, აქ კი მინდა გავიხსენოთ ჯეიმს ვების ტელესკოპი, რომელსაც ყველა მოუთმენლად ველოდებით, რომ ზაფხულში მონაცემები გვაჩვენოს. და სწორედ ჯეიმს ვების ტელესკოპი იმდენად ძლიერია, რომ ის ფაქტობრივად ყველაზე შორეულ წარსულში გაგვახედებს. ის აპირებს, რომ იმდენად შორს გაიხედოს, რომ დიდი აფეთქებიდან მალევე შექმნილ ყველაზე პირველ გალაქტიკებს შეხედოს. ეს კი არის წარმოუდგენლად საოცარი ჩვენთვის, რადგან ჩვენ დავინახავთ სამყაროს ბავშვობის პერიოდში. სამყარო ყოველ წამს სინათლის ფორმით გვიგზავნის ინფორმაციებს. ყველაფერი, რასაც ღამით ხედავთ, არის სინათლე, რომლებიც ზოგი რამდენიმე ათეული წლის წინ, ზოგიც კი რამდენიმე მილიონი წლის წინ წამოვიდა ჩვენკენ. ასე რომ, დიახ, ღამით, როდესაც ცაში ვიყურებით, ჩვენ წარსულშიც ვიყურებით. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ და ლაიქოთ და კომენტარის სახით თქვენი აზრით დამიტოვოთ. ვისაც არხი არ გაქვთ გამოწერილი, გამოიწერეთ და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რათა არ გამოტოვოთ შემდეგი ეპიზოდები. ასევე გამომყევით სოციალურ ქსელში. მომავალ შეხვედრამდე